ვაგრძელებთ ჩვენს ლექციებს ბერძნული თეატრის შესახებ და ლოგიკურად, მას შემდეგ რაც ჩვენ ვილაპარაკეთ ზოგადად წარმოქმნის შესახებ, იმ წინაპირობების შესახებ, რომელიც მნიშვნელოვანი იყო საბერძნეთისთვის, ჩვენ ვახსენეთ დითირამბის წარმოქმნის შესახებ და რამდენიმე პირველი ავტორის შესახებ, მას შორის თესპისეს შესახებ. მაგრამ სანამ უშუალო ჩვენ გადავიდოდეთ ტრაგედიის შესახებ და პირველი დრამატურგების გარშემო ვისაუბრებდეთ, ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ვისაუბროთ იმის შესახებ, თუ რა მნიშვნელობა ჰქონდა თავად თეატრის განვითარებაში დიონისეს დღესასწაულებს, რა კომპონენტებისაგან შედგებოდა იგი და როგორ გამოიყურებოდა. როგორც უკვე ჩვენ აღნიშნეთ, დიონისეს დღესასწაულების რამდენიმე სახეობა ტარდებოდა საბერძნეთში და ყველაზე დიდი მნიშვნელობის იყო დიდი დიონისიები. კერძოდ, ბერძნული თეატრის განვითარებაში ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა იმ მითოლოგიურ აზროვნებას, რომელიც უკვე საკმაოდ კარგად იყო ჩამოყალიბებული საბერძნეთში და მან გარკვეული გავლენა მოახდინა დღესასწაულის თვისობრივ ჩამოყალიბებაზე. ასევე აღნიშნე, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ამ დღესასწაულს სხვადასხვა თვალსაზრისით, როგორც პოლიტიკური, დიპლომატიური, სოციალური საკითხების გადასაჭრელად, და ეს დღესასწაული მართლაც რეალურად საყოველთაო სახალხო დღესასწაულს წარმოადგენდა. ამიტომაც ვფიქრობ, რომ ჩვენ უნდა საკმაოდ დეტალურად განვიხილოთ ის, თუ როგორ ტარდებოდა, რა კომპონენტებისაგან შედგებოდა და ამავე დროს ვისაუბროთ თავად ბერძნული თეატრის ელემენტების და კომპონენტების შესახებ.